თითქვა რომ არ შეიძლება უცხო ქვეყნის მოქალაქეს მნიშვნელობა არ აქვს რომელი არის მიცე მოქალაქეობა და შენი მოქალაქეები რომლებიც არიან ლოიალურები ქვეყნის მიმართ სახელმწიფოს მიმართ არა აქვს მნიშვნელობა ეროვნებას ყავდეს ისე რომ არაძლებდე მოქალაქეობის და თავის საკუთარ ქვეყანაში ცხოვრების საშუალებას ეს უკვე მარგველაშვილს ეკუთვნის ეს შენიშნა მე ვფიქრობ რომ ასე უნდა გავაანალიზოთ ასე უნდა შევხედოთ ამ სიტუაციას თუ კი ამ ქვეყნისთვის ეკეთებინდა